რაშვებით ხალხო როგორ ხართ? ჩაგიწერეთ ხო? პირველი 10 ამოცანა და დევს. ეგ უკვე და ეხა რამდენიმე ამ ვიდეოში სულ რამდენიმე ამოცანაზე ვისაუბროთ. გვაქვს შემდეგი ორი თვისების მქონე 3 A, B და C რიცხვი. ანუ A მეტია 0-ზე, B მეტია A-ზე და C მეტია B-ზე. ნუ ეს რატო წერია? ნუ უარყოფით რიცხვებში ცოტა სხვანაირად იქნებოდა საქმე. ამიტომ გაგვიმარტივეს და B იმდენი პროცენტითაა მეტი A-ზე, რამდენი პროცენტითაც C მეტია B-ზე. მიმარტივისთვის შეიძლება დაიწეროს ესეთი რაღაც, რომ აი ეს A, B და C რიცხვები, ხო? ხო, აი მაგალითად 50, ხო? და 100%-იანი მეტობა რო ავიღოთ და 100 იყოს B. ანუ 100% მეტობა რას ნიშნავს? ორჯერ მეც, ხო? და B იმდენი პროცენტითაა მეტი A-ზე, დიახ, 100%-ითაა მეტი, ხო? რამდენი პროცენტითაც C მეტია B-ზე. ნუ ასევე 100% მეტობა B-სთან შედარებით ორჯერ ას ნიშნავს. ანუ 100% არის ერთი მაგდენი აღებული კიდე და C იქნება 200, ხო? აი ეს მაგალითად საკმარისი უნდა იყოს, რომ დაადგინო, რომ ქვემოთ ჩამოთვლილაგან რომელი იქნება ჭეშმარიტი ასეთი A, B და C რიცხვების ნებისმიერი სამეულისთვის. პირველი, B იმდენჯერაა მეტი A-ზე, რამდენჯერაც C მეტია B-ზე. დიახ, ეგ ყოველთვის ეგრე იქნება, იმიტომ რომ პროცენტი წილადია იგივე რა, უბრალოდ 100-ზე გადამრავლებული და წილადი კიდე რა არის, ერთი რიცხვი გაყოფილი მეორეზე. გაყოფას კიდე გამრავლებისგან ბევრი არაფერი აცილებს რა. არითმეტიკული თვალსაზრისით დიდ სურათში თუ შეხედავ, ანუ რისი თქმა მინდა, პროცენტით მეტობა იგივე ჯერადობრივ მეტობას ნიშნავს რა. ხო და როგორც გითხარი, 100% მეტი, ესე იგი ორჯერ მეტი, ხო? ანუ თუ B 100%-აა მეტი A-ზე და C 100% მეტი B-ზე, ორივეგან ორჯერ მეტობა იქნება რა. და ხო, სწორია პირველი, რომ B იმდენჯერაა მეტი A-ზე, რამდენჯერაც C მეტია B-ზე, ყოველთვის მასე იქნება გინდ 100%-იან მეტობაზე იყოს საუბარი და გინდ 500-იანზე. უბრალოდ, ნუ მერე რიცხვები იზრდება, 500%-ის მეტობა 6-ჯერ მეტობას ნიშნავს და ასე შემდეგ, ხო? B იმდენითაა მეტი A-ზე, რამდენითაც C მეტია B-ზე. ნახე B A-ზე 50-ით მეტია და C B-ზე 100-ით მეტია, ეგ რიცხვები შეიძლება განსხვავდებოდეს, ხო? 100 და B-ს ჯამი C-ს ტოლია, ნუ 150-ია და 150 200 არ არის, მარტო პირველი, ხო? 3 ექიმის, 4 ქიმიკოსისა და 5 ბიოლოგისაგან შემდგარი 12 კანდიდატიდან უნდა დააკომპლექტონ 7 წევრიანი საექსპედიციო ჯგუფი, რომელშიც შევა 1 ექიმი, 2 ქიმიკოსი და 4 ბიოლოგი. აღნიშნული წესით დაკომპლექტებული ჯგუფის სულ რამდენი შესაძლო ვარიანტი არსებობს? ჩვეულებრივი კომბინატორიკა, რასაც რამდენი ხანი ვივარჯიშია, ხო? CNM-ის ფორმულაც არსებობს კომბინატორიკაში შერჩევის, მაგრამ ეგ ზედმეტი იქნებოდა, ნუ მით უმეტეს 1 ექიმი, 2 ქიმიკოსი, ეგ 3 ადამიანია და 3+4 ზუსტად 7 წევრიანი საექსპედიციო ჯგუფი შედგება. ანუ მარტივად რო ვთქვათ, 3 ექიმი ხო გყავს და 3 ექიმიდან 1 რო ამოარჩიო, რამდენი შესაძლო ვარიანტია? 3, ხო? 4-დან 2 რო ამოარჩიო, რამდენი ვარიანტი გაქვს? ნუ აი ესე დაწერდი რა, A, B, C, D, ხო? 4 ქიმიკოსი, 2 ვარიანტი 4-დან 2-ი დაიმახსოვრეთ, რომ 6-ია AB, AC, AD, BC, BD და CD. ესე იგი 4-დან 2 არის 6 სხვადასხვა შესაძლო განლაგება ვარიანტი და 5-დან 4-ს თუ ამოარჩევ, ნუ პასუხი თუ რამდენიდანაც არჩევ, 1-ით ნაკლებს არჩევ, პასუხი ის არის რამდენიდანაც არჩევ. ანუ 100-დან 99-ის ამორჩევის 100 ვარიანტია, ხო და 5 ბიოლოგისგან 4 რო ამოარჩიო, 5 შესაძლო ვარიანტი იარსებებს და ამ ყველაფერს კომბინატორიკაში საერთოდ ამრავლებენ ერთმანეთზე და პასუხი იქნება 6-ჯერ 5 30 და 30-ჯერ 3, აგერ არის ეგეთი პასუხი 90. A დიაგრამაზე მოცემულია ქარხნის მიერ პირველ დღეს, ასევე პირველ და მეორე დღეს ერთად და ასევე 3-ვე დღეს ერთად გამოშვებული პროდუქციის წონები ტონებში.
ქვემოთ მოცემული 5 დიაგრამიდან მხოლოდ ერთია სწორად მოცემული ქარხნის მიერ გამოშვებული პროდუქციის წონათა წილობრივი განაწილება ამ სამი დღის მიხედვით, რომელია ეს დიაგრამა. აი რა უნდა ეხა ამას რა. ხვდები, რაღაც მეოთხე კლასის, მესამე-მეოთხე კლასის დიაგრამაა რა. შეიძლება ზოგი უფრო ადრეც სწავლობს ხოლმე ზოგიერთ კერძო სკოლებში. პირველ დღეს 6 დამზადდა, ხო? დეტალია თუ წონა არის, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. სვეტოვანი დიაგრამა პირველ დღეს 6, პირველ და მეორე დღეს ერთად ხო არის 8. გას ნიშნავს ეხა? განა იმას, რომ მეორე დღეს 8 დამზადდა. პირველ და მეორე დღეს ერთად 8 რას ნიშნავს? თუ პირველ დღეს 6 იყო და მერე 8 გახდა, ესე იგი მეორე დღეს 2 დამზადებულა, ხო? ან გამოუშვიათ ამდენი კილო, ხო? ტონა რაც არის, ხო? წონები ტონებში. ხო, და პირველ, მეორე და მესამე დღეს ერთად. პირველი და მეორე დღე ერთად რას ქმნის? 8-ს, ხო? პირველ დღეს 6-ია და მეორე დღეს 2. და ისედაც ნაჩვენებია პირველ და მეორე დღეს ერთადო 8 არისო. და ესე იგი პირველი, მეორე და მესამე დღე ერთად კიდე 12-ია. და რა მომხდარ? 4 არის, ხო? ესე იგი მარტო მესამე დღეს გამოშვებული პროდუქცია. თუ პირველ, მეორე დღეს ერთად 8-ს უშვებენ და სამივე დღეს ერთად 12-ს, ესე იგი მარტო მესამე რო გაიგო 12-ს უნდა გამოაკლო 8 და მიიღე 4-ს. ხო და ყველაზე მეტი უნდა იყოს პირველი დღე, ხო? ამიტომ გადახაზავდი პირველს ვარიანტს, მეხუთესაც, მეოთხესაც. აქ ეგრეა, მაგრამ ყველაზე ცოტა მეორე დღე უნდა იყოს და მეორე დიაგრამა ემთხვევა მაგას, ხო? ხოთა შორის დღეებს შორის პროპორციულ მიმართებასაც, მეორე დღე 2-ია, მესამე 4. 2-ჯერ მეტი უნდა იყოს. დიახ, ეს 1-ია, ეს 2-ია, 2-ჯერ მეტია და 4-სა და 4-სვეტსა და 1-ს ბოდიში 3-სვეტს 1-2, 3-სვეტსა და მეორე დღის 1-სვეტსა და მესამე დღის 2-სვეტს შორის ზუსტად იგივე პროპორციული განლაგება, რაც ამ რიცხვებს შორის. 2 ხო, რო შეადარო 6, 3-ზე უნდა გაამრავლო, ხო და ნახე მეორე დღე 1 არის და პირველი დღე 3, ამჯერ მეტია, ხო, 6 2-ზე. აქაც ნახე 3-ის და 2-ის პროპორცია როგორ არის? 6 მეოთხედი რა იქნება? 2-ვე რო 2-ზე გაყო, ხო? 3 და 2 და 3 და 2 სვეტი დაგიჯდა. უბრალოდ რა ვიცი, ძალიან მარტივი რაღაც არის რა. მოცემულია კუბი, სინამდვილეში უმარტივესი ვარიანტი იყო რა. შეიძლება თქვა, შენ ასწავლი ამდენი ხანი და მაგიტო და მე შეხება არ მქონია. მესმის ეგ ხო, მაგრამ ცოტა მომზადება, სუ ცოტა ხანი ჩემთან და ყველაფერი მაგრად იქნებოდა რა. მოცემულია კუბი, რომლის ქვედა წახნაგი ABCD კვადრატია. ეხა კუბი თუ არის მოცემული, ყველაფერი კვადრატი იქნება, აბა მაშინ პარალელეპიპედი იქნებოდა. მათ შორის ძირიც კვადრატია და ზედა წახნაგის დიაგონალების გადაკვეთის წერტილია O, ეგრე წერია, ხო? იხილეთ ნახაზი პირველი. დროის, ჩართვის, ტაიმერის ჩართვის მომენტში აწერტილიდან მოძრაობა დაიწყო მატერიალურმა P წერტილმა. სულიერი წერტილი როგორია? P წერტილმა, რომელმაც იმოძრავა ABCD A შეკრულ ტეხილზე მუდმივი სიდიდის სიჩქარით პირველ ნახაზზე ისრებით აღნიშნული მიმართულებებით და მოძრაობა დაასრულა კვლავ A წერტილში. პირველ ნახაზზე ნაჩვენებია P წერტილის მდებარეობა დროის ერთ-ერთ მომენტში, ქვემოთ მოცემული 5 ნახაზიდან მხოლოდ ერთია სწორად გამოსახული მოძრაობის ამ პროცესში P წერტილიდან O წერტილამდე მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, როგორ იცვლებოდა მანძილი P-დან O-მდე. და რომელია ეს ნახაზი? ამაზეც ჩემს მოსწავლეებთან საუკუნე მსჯელობდით და მაგის მერე მარტივდება ბევრი რამე. არაფერი დიდი ფილოსოფია აქ არ არის, უბრალოდ ძალიან მარტივად რო გითხრა, სახლში, აბა ეხა ოთახში რო ხარ, ახედე ჭერს რა და ცენტრი დაინახე. ეხა შენ წინ თუ კედელია,
ანუ უკანან გვერდით, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მაგ წერტილიდან სად უფრო ახლოს იქნება. აი ზუსტად ჭერის ცენტრი რო დააფიქსირო. დაუშვათ ჭაღი ზუსტად ცენტრში გიყიდია რა. მაქედან მანძილი ჭაღიდან შენი ოთახის ჭაღიდან სად უფრო შორი იქნება მანძილი? წვეროში თუ კედლის შუა წერტილამდე? წვერომდე ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დიაგონალია რა. ხო, და ანუ მარტივად რო გითხრა, შენი ჭაღიდან კედლის შუა წერტილამდე რო ხაზი გაავლო, მართკუთხა სამკუთხედს არ იღებ, ანუ პერპენდიკულარს იღებ და მერე რო წვერომდე გაუშვა, იქედან ხაზი, სივრცეშია საუბარი, მაგრამ ნუ სიმარტივისთვის გეუნები. მაგ წვეროდან რო ოდან გადაკვეთის წერტილიდან რო მერე რომელიღაც ოთახის წვერომდე გაუშვა ხაზი. ჰიპოტენუზას მიიღებ მასე. ხო და ჰიპოტენუზა კათედზე ყოველთვის მეტი, ანუ ზედმეტი ფილოსოფიის გარეშე რო გითხრა, თემა ესეთი იქნებოდა. ხო არის წერტილი, წვერო, საიდანაც წერტილი მოძრაობას იწყებს, მატერიალური, ხო და არა რაღაც სული. თუმცა სულიც რო იყოს, მაგის შემთხვევაშიც იგივე თემა იქნებოდა, ანუ ნახე, აში იყო, ხო? და როცა იწყებს მოძრაობას, ამ მომენტისთვის ყველაზე შორეული მანძილია ომდე რა, ყველაზე მეტი აცილებს, ხვდები? იმ მიზეზის გამო, რაც გითხარი, იმიტომ რომ იქედან წვერომდე ყველაზე შორი არის, დიაგონალია. ხო და მერე მანძილს რა მოუვიდოდა, დაიწყებოდა შემცირება და ეს ერთ-ერთი მომენტი ამას მაგიტო გავწდი. ცენტრში რომ მოვიდოდა, ყველაზე ნაკლები მანძილი მანდ იქნებოდა, ანუ ზუსტად რო პერპენდიკულარი გაეშვებოდა. და მერე დაიწყებოდა ისევ მანძილის მატება. დაიწყებოდა მერე შემცირება, სტოპ, გაზრდა, შემცირება, სტოპ, გაზრდა, პიკი. შემცირება, სტოპ, გაზდა, პიკი. და ისევ აწერტილში. ანუ, რა ვიცი, ეგეთი თემაა რა. ხო და ნუ მეხუთე ნახაზი არის სფერო, საიდანაც ცენტრიდან ყველა წერტილამდე დაცილება რომ ერთ და იგივეა. მეოთხეში კაი ვერსია, უბრალოდ აწერტილიდან პეწერტილი რო აწვეროდან პეწერტილი რო იწყებს მოძრაობას, მცირდება ომდე მანძილი, იზრდება პიკი. ეს არის ბ-წვერო. მცირდება მანძილი, მცირდება წიბოს, კუბის წიბოს, ზუსტად შუა წერტილი, მინიმალური დაცილება, იზრდება C-წვერო, პიკი. ანუ ბოლომდე არ არის საქმე მიყვანილი. ისევ აწერტილში დაბრუნდაო, აქ ეგ არ ჩანს. არასრულყოფილია თორე, განა იდეა არასწორია. ხო. მესამეში ნახე რაღაც მანძილი აცილებს ადან აწვეროში მდებარე პ-წერტილს ომდე და მერე მანძილი იზრდება, ანუ ეგ ხო შეუძლებელია, იმიტომ რომ ყველაზე შორეული მანძილია ეს დიაგონალია და მერე როცა აქეთკენ მოდიხარ, კათედს უახლოვდები, ანუ ზუსტ პერპენდიკულარს და სწორ ხაზს და სწორი ხაზი კიდე უფრო მოკლეა ვიდრე დიაგონალი რა, მარტივად რო გითხრა და კიდე ზრდა ჩანს ეგრევე. ადან თუ დაიწყებდა პ-წერტილი მოძრაობას, მანძილი იკლებს ჯერ. იგივეა პირველშიც რა, იგივე ხარვეზია და ნუ ბ იქნებოდა რა. ანუ ნახე, აწერტილიდან აი აქ არის ხო, დაიწყო მოძრაობა, პ-წერტილმა რაღაც მანძილი აცილებს, მოდის კუბის წიბოზე, ანუ ხაზზე, ზუსტად ცენტრში, წიბოს ცენტრში, აქ მინიმალური მანძილია, ანუ ეს თემა არის. იზრდება ისევ მანძილი დიაგონალისკენ მიდის ბ-წვერო. მედან მოდის კუბის იატაკის, ანუ წახნაგის, ქვედა წახნაგის წიბოს ზუსტად შუა წერტილი, მინიმალური მანძილი. მიდის, დაცილდა C-წვერო. C-წვეროდან იწყება ისევ მსვლელობა, პიკიდან მცირდება, ზუსტად შუა ხაზი, მიდის D-წვერო. დედან წამოვიდა, იწყება შემცირება, აქ ოქროს შუალედს იპოვიდა, ზუსტი ხაზი არის, პერპენდიკულარი,
ჭერიდან და მერე ისევ მიდის, ისევ A-ში ჩავიდა. რა ვიცი, ძნელია. აი ცოტა პრაქტიკა რა და ეგ თემაა რა. აი ხო ხედავ როგორ ნატურალურად და მარტივად ხსნი. მოდი შენც დამეხმარე, ყველა მსმენელს ხო, რომ დამეხმარეთ მე და მე მყავს ჩემი აუდიტორია, მაგრამ და სეგმენტი, ვინც პოულობს და ვისთვისაც უფრო მეტი ვარ ხოლმე, ვიდრე მასწავლებელი და ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი და ვმეგობრობთ ხოლმე. მაგრამ აი სხვებსაც მიაწვდინე ხოლმე ხმა და უთხარი, რომ გიო ძალიან მარტივად ხსნის და აი ეს მათემატიკოსებს რო ჩვევიათ რთულ ენაზე, ძნელ ენაზე გადმოცემა, არა უთხარი, რომ ლოგიკოსია და უყვარს ლოგიკა, ფიქრი, ამბიც და ადვილად შეიძლება გასწავლოს ეს თემა და თუ ვინ მეაბარებს, მიაწვდინე ხმა და ნუ მასე მეც დამეხმარები იმ ადამიანსაც და აუზიარებთ ერთმანეთს ცოდნას და შეიძლება დავმეგობრდეთ კიდევაც მაგისტვის მესულ მზად ვარ. კარგი, მადლობა ყველას თბილი კომენტარებისთვის და თითოეული სიტყვა ბევრს ნიშნავს ჩემთვის, ამიტომ უნდა აიშურებთ. მაგისტვის უფრო ვაკეთებ, ვიდრე რაიმე სხვა მოტივაციით. კაი, აბა დროებით და მერტმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ.